მომავალი წლიდან ფოთში მალთაყვის უბნის სანაპირო ზოლის მოწესრიგების სამუშაოები დაიწყება. Ამის შესახებ ადგილობრივ ხელისუფლებაში საუბრობენ. Დღეს ფოთის მერი ირაკლი კაკულია საქართველოს არქიტექტორთა კავშირის წარმომადგენლებს შეხვდა და თემის დეტალებზე ესაუბრა. Როგორც გაირკვა საპროექტო სამუშაოებისათვის 120 000 ლარი დაიხარჯება. Ფოთის მერის ინფორმაციით თანხა ცენტრალურ ბიუჯეტს ეკუთვნის. Რაც შეეხება სანაპირო ზოლის მოწესრიგებას და ამისათვის საჭირო თანხებს, ფოთის მუნიციპალიტეტის საკითხთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს მოლაპარაკებებს გამართავს. დღევანდელ შეხვედრას საკრებულოს თავმჯდომარე ალექსანდრე თოფურია და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები ესწრებოდნენ. ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოიყო 120 000 ლარი, რათა გამოვლენილ იქნეს კარგი პროექტანტი, გამარჯვებული პროექტანტი. როგორც კი გამოვლინდება გამარჯვებული, ეს მოხდება დაახლოებით 18 დეკემბერს. Შემდეგ უკვე ჩვენ გვაქვს პარალელურად ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან მოლაპარაკებები, რომ მომავალი წლის განსახორციელებულ სამუშაოებზე და მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხიც დადებითად გადაწყდება და ჩვენ კარგი გათვლებით უკვე საზღვაო სეზონზე მივიღებთ მოწესრიგებულ ინფრასტრუქტურას ზღვის სანაპირო ზოლში. 18 დეკემბერს გახდება ცნობილი მონაწილე მხარეები, პროფესიონალები, რომლებსაც მიეცემათ უფლება დაამუშაონ ეს კონცეფცია და ალბათ დაახლოებით 2-3 თვე კონცეფციის დამუშავებას დაჭირდება, შემდეგ პროცედურების შეთანხმების და ალბათ ეს შემდეგ ბიუჯეტზე იქნება მიმული. შეხვედრა საათზე მეტხანს გაგრძელდა. დაიწყებოდა 18 დეკემბერს დაახლოებით.